რუსეთის პრეზიდენტის ყოველწლიურ შემაჯამებელ პრესკონფერენციაზე ვლადიმირ პუტინს კითხვა ჟურნალისტმა პრეზიდენტობის კანდიდატმა ქსენია სობჩაკმა დაუსვა. შეკითხვა ალექსეი ნავალნის წინააღმდეგ აღძრული სისხლის სამართლის საქმეების გამო არჩევნებზე მის არ დაშვებას ეხებოდა. ოპოზიციას ნათელი და გასაგები პროგრამა უნდა ჰქონდეს. აი თქვენი ლოზუნგი არის ყველას წინააღმდეგ. ეს პოზიტიური ლოზუნგია? რას გთავაზობთ? რაც შეეხება თქვენს მიერ ნახსენებ პირს, ის სააკაშვილის რუსული ვარიანტია. თუ ოპოზიციას პროგრამა არ აქვს და ის ხელისუფლებაში მოვა, რუსეთში მაიდნები მოხდება. თქვენ გსურთ, რომ ჩვენს მოედნებზე სააკაშვილები დარბოდნენ? ეს ქვეყანაში დესტაბილიზაციას გამოიწვევს. ჩვენ ეს ეტაპი უკვე გავიარეთ. რუსეთის მოქალაქეებს ეს არ სურთ, განაცხადა პუტინმა.